მოგესალმებით, მეგობრებო. დღეს ჩვენ ჩავატარებთ მოკლე პრეზენტაციას Skyward Community შემოთავაზებებზე და წინადადებებზე. იმ უნიკალურ პროექტზე ვისაუბრებთ, რომელიც ანატოლი უნიცკიმ 2014 წელს დაიწყო განხორციელება თავისი პროექტის, რომელზედაც იმუშავა 40 წელი. მე გახლავართ მზია კერესელიძე, საქართველოს რეგიონალური განვითარების კურატორი. 2017 წლიდან ვარ ამ კომპანიაში, მოღვაწეობ. ძალიან აქტიურად მინდა გითხრათ, ძალიან მომწონს ჩემი საქმე და ეს ამ კომპანიის საქმიანობა, რა თქმა უნდა. და ასე ვთქვათ, 2017 წლიდან მივიღეთ საკმაოდ დიდი გამოცდილება საქართველოს გუნდმა ამ პროექტში მუშაობის და კიდევ უფრო მეტისაც. იმიტომ რომ თვითონ კომპანია მრავალმხრივ ვითარდება, ძალიან ასე ვთქვათ, სტრატეგია აქვს ასეთი, რომ მისი პარტნიორი ინვესტორები იყვნენ განვითარებულები სხვადასხვა მიმართულებით და არა მარტო იმ კუთხით, რომ ვთქვათ, ჩვენ პრეზენტაციას ფლობთ და ასე შემდეგ, არამედ ზოგადად ბიზნეს პლატფორმაზე მუშაობა, ასე ვთქვათ, ბიზნესის განვითარების საკითხებში, გადამზადების საკითხებში, ტრენინგების საკითხებში, სპიკერობის საკითხებში და მოკლედ არის ძალიან ბევრი ისეთი ჩამონათვალი, რომელიც აი მე პირადად 2017 წლიდან ვეხები ამ კომპანიას, მრავალმხრივ ყოველწლიურად ფაქტურად რაღაცა პერიოდში ერთხელ მარიც ახალი შეთავაზებები და სიახლეები და დღეს ჩვენ ამის შესახებ ყველაფერზე ვილაპარაკებთ, ხო? ესე იგი, ეს პროექტი, მეგობრებო, ანატოლი უნიცკი ფაქტურად თავისი შეგნებული ცხოვრების 40 წელი დაუთმო ამ პროექტს. თვითონ პიროვნება ანატოლი უნიცკი ბელორუსიიდან არის და მუშაობდა კოსმონავტიკაში. ახალგაზრდობიდან დაწყებული ჰქონდა მას ესეთი უნიკალური პროექტების იდეები, რომელზედაც მუშაობდა წლების განმავლობაში და 2014 წლიდან კონკრეტულად სიმებიანი სატრანსპორტო სისტემების ახალი სფეროს დანერგვა დაიწყო ფაქტობრივად 2014 წელს. ოფიციალურად მან თავისი პროექტი ოფიციალურად დაარეგისტრირა ინგლისში, რომ ქონოდა უფრო გამყარებული, ასე ვთქვათ, რეგისტრაციის მდგომარეობა და დაიწყო მისი მშენებლობა ეკოტექნოპარკ ბელორუსიაში, მარინა გორკაში, მინსკიდან 50 კილომეტრის მოშორებით, ტერიტორიაზე, ძველი სამხედრო პოლიგონის ტერიტორია იყო. ამ ტერიტორიაზე დაიწყეს ეკოტექნოპარკის მშენებლობა და სწორედ აი ამ ეკოტექნოპარკის ტერიტორიაზე უნდა განხორციელებულიყო სიმებიანი ტრანსპორტის სხვადასხვა სისტემები. ეს იყო ფაქტიურად საწყისი, როდესაც პირველად კაფსულა ჩაიდო აი ამ ტერიტორიაზე და აქ უნდა ეს ყველაფერი განხორციელებულიყო. თუმცა ეს ჯერ კიდევ მაშინ იყო იდეის დონეზე. პროექტებიც არსებობდა, ანატოლი უნიცკის 40-წლიანი ნაშრომებიც, მაგრამ რეალურად სიმებიანი ტრანსპორტი, რომ ვინმეს ენახა, ეს ფაქტი 2014 წელს ნამდვილად არ იყო. სამაგიეროდ, მეგობრებო, თქვენ ხედავთ აგერ სურათს, ეს არის მხატვრის ნამუშევარი, რომელიც სწორედ საუკუნის წინ არის შექმნილი. აი ამ ნამუშევრებში თქვენ კარგად დაინახავთ მხატვრების ხედვას, როდესაც საუკუნის წინაც კი ფიქრობდნენ ეს ადამიანები, რომ იმდენად გაიზრდებოდა ტრანსპორტზე მოთხოვნა და იმდენად იქნებოდა, ასე ვთქვათ, გადატვირთული ქალაქები და საგზაო სატრანსპორტო სისტემების კოლაფსები, რომ შეიძლებოდა ჯერ კიდევ მაშინ ფიქრობდნენ ასე, რომ შეიძლება, რომ მეორე დონის ტრანსპორტი საჭირო გამხდარიყო. ეს არის, მეგობრებო, ნამუშევრები, რომელიც საუკუნის წინ წინასწარმეტყველეს მხატვრებმა და იმდენად აქტუალური ნამუშევრები იყო, რომ აი ამ ნახატების ქაღალდებში კამფეტებიც კი იყო გახვეული თურმე იმ დროს. Ну, ეს გვაქვს ეს ინფორმაცია და ამდენად ჩვენ პრეზენტაციას ამით ვიწყებთ ხოლმე. ძალიან საინტერესო სურათებია სხვათაშორის, რომ დააკვირდეთ, როგორი ხედვა უნდა ქონდეს ადამიანს საუკუნის წინ წინასწარმეტყველო, საუკუნის შემდეგ რა იქნება, ხო? ფაქტი სახეზეა, რაც მოხდა, მოხდა. დღეს 21 საუკუნეში, მეგობრებო, არის ქვეყნები და საგზაო სატრანსპორტო ადგილები, სადაც არის ტრანსპორტი ძალიან ბევრი და არის ასევე ძალიან ცოტა. ესე იგი, როგორც სიჭარბით გამოირჩევა სატრანსპორტო მაგისტრალური ხაზების სიჭარბით ტრანსპორტის გამოირჩევა, ასევე ნაკლებობით. თქვენ ხედავთ რეალურ სურათებს, ეს არის რეალობა ჩვენი სამყაროს, ჩვენი პლანეტის, სადაც ასეთი რეგიონები არსებობს.
რას ნიშნავს ეს ყველაფერი, ხო? არა მარტო საგზაო სატრანსპორტო სისტემებზე აქ ლაპარაკი არის, საზღვაო სანაოსნო სისტემებზეც, იმიტომ რომ სწორედ ასეთივე კოლაფსები საზღვაო სანაოსნო სისტემებშიც არსებობს. ნახეთ, ესე იგი, გამოდის რომ ზოგადად სატრანსპორტო სისტემების საჭიროება და აუცილებლობა ნამდვილად არის, ნამდვილად არის ნაკლებობა. და ეს როგორც სახმელეთო, ასევე საზღვაო და აქვე ვიტყოდი მე რომ საჰაერო სივრცეშიც უკვე იყო ისეთი პერიოდი სხვათაშორის ბოლო წლების განმავლობაში, რომ საჰაერო სივრცეც იყო ძალიან გადატვირთული, ასე ვთქვათ, საჰაერო სატრანსპორტო სამგზავრო ტრანსპორტით, ხო? ეხლა ეს საჰაერო შეიძლება არ ჩანს და ვერ ხედავენ ადამიანები, მაგრამ რეალურად, ხო, ეს კოლაფსები არის ყველგან პლანეტაზე, როგორც ხმელეთზე, ისე ზღვაში და ასევე საჰაერო სივრცეშიც. ეს რაზე მეტყველებს? ეს არის მეგობრებო პრობლემები, რომელიც დღეს პლანეტაზე არსებობს და ამ პრობლემებზე დღეს შეიძლება საუბარი ძალიან თავისუფლად, იმიტომ რომ ეს პრობლემები არის მოთხოვნადი თემები, ამაზე ლაპარაკობს ყველა და მოდით ჩვენც ასეთი სახით მივუდგეთ ჩვენს პრეზენტაციას, ხო? რა არის პირველი პრობლემა ზოგადად? ეს არის გადატვირთული სატრანსპორტო გზები და უსაფრთხოების არარსებობა. ეს ორი პრობლემა, მეგობრებო, წლებიანი უკვე დგას მსოფლიოს წინაშე, პლანეტაზე ზოგადად. ძალიან დიდია ეს პრობლემა. სტატისტიკურად თუ გავყვებით ახლა მაგალითად და ვიტყვით, რამდენი ადამიანი შეიძლება გარდაიცვალოს ავარიების შედეგად, რამდენი ადამიანი შეიძლება ისე დაავადდეს სატრანსპორტო კოლაფსების და გამონაბოლქვისგან და ასე შემდეგ, ამას თუ გავყვებით, ამ პრობლემებს ჩვენ კიდევ მივამატებთ და მივამატებთ. მაგალითად, გარდა ასეთი კოლაფსებისა და ასეთი სატრანსპორტო პრობლემების, იქეთ არის კიდევ ბუნებრივი ესეთი მდგომარეობა, როდესაც მაგალითად უამინდობის გამო შეიძლება ქვიშის საფარით დაიფაროს მთლიანად მაგისტრალური ხაზები, თოვლით დაიფაროს სარკინიგზო ხაზები და ასევე წყალდიდობების შედეგადაც შეიძლება მოხდეს გზების გადაფარვა, ხო? ესეც არის ბუნებრივი მდგომარეობა, რომელიც დღეს მსოფლიოში არსებობს და არაერთ ადგილას, ხო? ესეც არის რა თქმა უნდა პრობლემა. ამ ყველაფერს ემატება, მეგობრებო, სატრანსპორტო სისტემების მიერ გამონაბოლქვით გამოწვეული ჰაერის დაბინძურება. ამას ემატება კიდევ საწარმოებისგან დაბინძურებული მდინარეები, წყლები, დაზიანებული ფრინველები და ცხოველები, რაც სამყაროში არსებობს. ჩვენ ადამიანები საერთოდ ყველაფერში კარგად არიან გარკვეული, უბრალოდ ასეთ მოვლენებზე, თუ არ არის სპეციალური მიმართულება რაიმე პროექტების, თუ არ არის რაღაც ეკოლოგიური პროექტები და ასე შემდეგ, ხო, და რაღაც სპეციალური პროგრამები, იმის იქეთ ადამიანები თითქოს ამ თემაზე არ ლაპარაკობენ, მაგრამ გულის სიღრმეში, თუ კი ჩვენ კარგად დაფიქრდებით, ეს პრობლემა ძალიან ბევრს აწუხებს. ესე იგი, პრობლემები, რომელიც ჩვენ ჩამოვთვალეთ, ამას კიდევ მიემატება, მეგობრებო, სწორედ ეს ეკოლოგიური გარემო. ჩვენ ახლა ვხედავთ სლაიდზე ძალიან ძველებურ ორთქლმავალს, რომელიც მუშაობდა ნახშირზე და ჰქონდა ესეთი გამონაბოლქვი, როდესაც ის მოძრაობდა, ხო? ეს გამონაბოლქვი, რასაც ჩვენ ვხედავთ შავი კვამლის სახით, ფაქტიურად იგივეა, რაც დღეს არის გამონაბოლქვი, თუმცა მე აქვე ვიტყოდი, რომ ეს არის ბევრად უფრო მავნე, რასაც ჩვენ თვალით ვერ ვხედავთ, ვიდრე ის, რაც მაშინ იყო ესეთი შავი კვამლის სახით. ეს სლაიდები არა აქვს შემთხვევით შერჩეული, ეს არის თვალნათლივ, რომ დაინახო ჩვენმა მსმენელმა და აუდიტორიამ, რას ნიშნავს გამონაბოლქვი, როდესაც აქ სატრანსპორტო სისტემას, გასაგებია, რომ ეს იყო ორთქმავალი, მაგრამ რასაც ჩვენ თვალით ვერ ხედავთ, ის შეიძლება ბევრად უფრო მავნე აღმოჩნდეს და ასეც არის, მეგობრებო. ეს არის დაბინძურებული გარემო, რომელიც არის დაბინძურებული პირველ რიგში სატრანსპორტო სისტემების მიერ. ესე იგი, ჩვენს პრობლემებს, რომელზედაც ჩვენ ვილაპარაკეთ, ეს არის გადატვირთული საგზაო სატრანსპორტო სისტემა, უსაფრთხოების არარსებობა და დაბინძურებული გარემო. მოდით გავიწიოთ ცოტაც კიდევ წინ და რა შეიძლება იყოს კიდევ გარემოს დაბინძურებასთან ერთად ერთ-ერთი დიდი პრობლემა. ეს არის ენერგოდანახარჯები. ეს არის ენერგოდანახარჯები, იმიტომ რომ ყველაფერი, რაც შეიძლება შევცვალოთ, ვთქვათ, ელექტროობით, რაც შეიძლება იგივე მანქანა, რომელიც შეიძლება საწვავის გარეშე მუშაობდეს და ელექტრომანქანა იყოს,
მანაც უნდა გამომუშაოს ელექტროენერგია, უნდა დაიტვირთოს მანქანა ისევ ასე ვთქვათ იმის ხარჯზე, რომ რაღაცა წარმოება ასევე აბინძურებს გარემოს. ფაქტიურად არაფერი არ იცვლება, უბრალოდ ეს არის ენერგოდანახარჯების კიდე ერთი პრობლემა, რომლის შესახებაც ყველგან არის საუბარი დღეს და საერთოდ აი ეს დამატებითი ენერგოწყაროები და ასე შემდეგ დღეს ძალიან აქტუალურ პროექტებად ითვლება ზოგადად ყველა ქვეყანაში, ხო? ესე იგი ფაქტურად რა გამოდის, რომ ჩვენს პრობლემებს, რა პრობლემებზე ჩვენ საუბრობთ? ერთი, რომელიც იყო გადატვირთული სატრანსპორტო გზები, მეორე უსაფრთხოების არარსებობა, მესამე დაბინძურებული გარემო და დიდი დანახარჯები ენერგიისა. ესეც არის რა თქმა უნდა პრობლემა, ხო? აი ამ პრობლემებს თუ გავყვებით, მეგობრებო, ჩვენ აღმოვაჩენთ და მივხვდებით, რომ დღევანდელი ჩვენი თემა, რაზე და ჩვენ უნდა ვისაუბროთ, აბსოლუტურად აი ამ პრობლემებს ფაქტიურად ერთბაშად ხსნის ის სატრანსპორტო სისტემები, რომელზედაც ჩვენ დღეს ვილაპარაკებთ, ხო? დღეს არსებული სატრანსპორტო სისტემები და რომელიც არსებობდა წინა საუკუნეში, რომელიც არსებობს მეოცე საუკუნეში და ეხაც არსებობს 21 საუკუნეში, თუმცა იგივე როგორც აი ეს თანამედროვე მატარებლებია, რომელიც დღეს შეიძლება იყოს იაპონიაში, ევროპაში, ჩინეთში და ასე შემდეგ, ფაქტი არის, რომ ამ მატარებლებმა დიდი განვითარება ვერ მოიპოვა, რომ თქვა მთელს პლანეტაზე ეს სწრაფი მატარებლები აშენებულიყო და განხორციელებულიყო ეს სისტემები. იგივე აი ეს მეთოდი, რომელიც სახელად იყო გამოყენებული, მაგრამ არ გაამართლა არც ამ მეთოდმა. აქაც იყო ძალიან ბევრი დანახარჯები, ფინანსური, ენერგეტიკული და ასე შემდეგ, ამდენადაც ამდენად მოხდა ისე, რომ აი ამ სისტემებმა, სატრანსპორტო სისტემებმა განვითარება ვერ პოვა, მეგობრებო, ჩვენს პლანეტაზე, გარდა მატარებლისა და მეტროსი და ასე შემდეგ. ასევე არსებობს სატრანსპორტო სისტემა, რომელსაც შეიძლება დავარქვათ და ქვია ასე საბაგირო გზები, მაგრამ საბაგირო გზები და ესეთი ტრამვაის ხაზები არის ფაქტურად ერთი წერტილიდან მეორე წერტილში გადაადგილების საშუალება და ვერაფრით ვერ მოიცავს მაგალითად როგორც სატრანსპორტო სისტემა, აი ეს საბაგირო და თუნდაც ტრამვაის ხაზი ვერ მოიცავს მთელს პლანეტას და მთელს დედამიწას. სატრანსპორტო სისტემები, რომელზედაც ანატოლი უნიცკი მთელი თავისი ცხოვრება მოანდომა, მე ასე ვიტყვი, ეს არის, მეგობრებო, არა უბრალოდ სისტემა, ეს არის მთელი სფერო, რომელსაც დღეს ჩვენ ერთად ვქმნით და მე გავიმეორებ ანატოლი უნიცკის სიტყვებს, აგერ წაგეკითხავთ, რომ ის ამბობს, რომ ჩვენ ვქმნით სატრანსპორტო ინფრასტრუქტურულ ახალ სფეროს, რომელიც თავის პოტენციალით არ ჩამოუვარდება არც ავიაციოს, როგორიც არის საავიაციო, სარკინიგზო, საავტომობილო სფეროები. ამ სფეროებს კი არ ჩამოუვარდება, მეგობრებო, არამედ შეიძლება ბევრათაც აჭარბებდეს თავისი შესაძლებლობებით. სატრანსპორტო სისტემების სიმებიანი ახალი ინოვაციური სატრანსპორტო სისტემებზე არის საუბარი, რომელიც დღეს, მეგობრებო, მთელი მსოფლიოსთვის ყველა კუთხით, ჩვენ ახლა ამ ყველაფერზე პრიორიტეტებზე ვილაპარაკებთ, ხო, ყველა კუთხით ამართლებს 21-ე, 22-ე საუკუნის მოთხოვნილებებს. და ეს მოთხოვნილებები შეხათოშორის აქვე მინდა ვთქვა, რომ აი ამ ბოლო პერიოდში, ბოლო 2 წელიწადში, როდესაც მსოფლიოში სერიოზული პრობლემები შეიქმნა, ეკოლოგიურიც სერიოზული პრობლემები შეიქმნა, თუნდაც ამ პანდემიასთან დაკავშირებული საკითხებთან მიმართებაში, ხო? აბსოლუტურად პასუხობს ყველა კითხვას სიმებიანი სატრანსპორტო სისტემა, რომელზედაც ანატოლი უნიცკი 40 წელი იმუშავა და დღეს ის უკვე რეალიზებული პროექტია, მეგობრებო. გარდა იმისა, რომ ის ულამაზესია და ასე გამოიყურება თანამედროვეთ თავისი, ასე ვთქვათ, ლანდარის სერვისი და ასე შემდეგ, თუ გარეგნულად და თუ შიგნიდან როგორი მომსახურების როგორ იმას შეიცავს, ხო, გარდა ამისა, ის არის ძალიან მნიშვნელოვანი თავისი მახასიათებლებით. ეს არის ძალიან საყურადღებო, რა მახასიათებლებით არის ეს სიმებიანი ტრანსპორტი ზოგადად, რა ხასიათებს ისეთი, რომ შეიძლება მან ძალიან ბევრ სატრანსპორტო სისტემას, რომელიც დღეს არის არსებული, აჯობოს თავისი პოტენციალით. რა არის ეს ასეთი, მაგალითად, რასაც ანატოლი უნიცკი დღეს მთელ მსოფლიოს თავაზობს? უნიკალური სიმებიანი სატრანსპორტო სისტემა შეიძლება აშენდეს და გაკეთდეს ნებისმიერ ადგილას. ეს შეიძლება იყოს წყლიანი ზედაპირი, შეიძლება იყოს მთაგორიანი ზედაპირი, თუნდაც იყოს ძალიან მაღალი მწვერვალები, ხო? აბსოლუტურად ყველანაირი გეოლოგიური მდებარეობის შემთხვევაშიც კი
მისი აშენება შეიძლება ყველგან. მისი აშენება არ არის დაკავშირებული კლდეების მოჭრასთან, რაღაც მწვანე საფარის განადგურებასთან, ან წყლების დაშრობასთან, ან რაღაც ასეთი რაღაცა წინააღმდეგობები, არანაირი წინააღმდეგობები ამ სისტემების აშენებას არ აქვს. რას წარმოადგენს სიმებიანი სატრანსპორტო სისტემები, მეგობრებო? აი ასეთი ძალიან გამარტივებულად დღეს ჩვენ ვატარებთ პრეზენტაციას, არა მაგალითად საინჟინრო ნაწილში, არამედ ვატარებთ პრეზენტაციას, რომ ადამიანებმა იცოდნენ დღეს 21 საუკუნეში მსოფლიოში არსებობს ახალი სფერო, რომელიც უკვე დაიწყო, დაინერგა, უკვე კეთდება და ვითარდება პლანეტაზე, და ჩვენ ვთვლით, რომ ყველა ადამიანს უნდა ჰქონდეს ინფორმაცია ამის შესახებ, ხო? ესე იგი, აი სატრანსპორტო სისტემები მოძრაობს ტრასაზე, ტრასა დავარქვათ, აი ამ რელსზე, რომელსაც თქვენ აქ ხედავთ, აი ეს არის რელსი, რომელზედაც დასრიალებს ანატოლი უნიცკის სახელობის, ასე ვთქვათ, უნიკალური სახელწოდებით იუნიბუსები, აი ამ სიმებზე დასრიალებს, აი ამ რელსებზე დასრიალებს. რა არის, რა შემადგენლობისა და როგორ გამოიყენება? ეს არის დაჭიმულ სიმები, ამ რელსის ნაწილში არის ჩასმული ამ კორპუსში სპეციალური ბეტონი და ამ რკინაბეტონის კონსტრუქციას, მეგობრებო, აქვს 100-წლიანი გარანტია, საუკუნოვანი გარანტია აქვს. იმდენად მყარია მისი გაკეთების, ასე ვთქვათ, დანერგვის, გაყვანის, აშენების სისტემაც არის ძალიან მარტივი და მას არ ჭირდება მაგალითად 25-30 წელი, რომ ვთქვათ 2 კილომეტრი ან 3 კილომეტრი გაკეთეს რკინიგზის ან მეტროს ან ასე შემდეგ, ხო? მე ვფიქრობ, ჩემი აზრია სუბიექტური, რომ დღევანდელობაში ალბათ მატარებლის რკინიგზის გაყვანა და მეტროს გაყვანა იქნება აბსურდული, როდესაც დღეს არსებობს სიმებიანი სატრანსპორტო სისტემების ახალი ტექნოლოგიები. როდესაც ეს არსებობს, დღეს არ ამგონია, რომ მოწინავე ქვეყნებიდან ვინმე მაიჩიოს ისევ რკინიგზის მშენებლობა. თუმცა რკინიგზა დღეს მსოფლიოში ყველგან არის, ნამდვილად მთელი პლანეტა მოიცვა და ასე ვთქვათ, მთელი საუკუნე იმუშავა ადამიანების გადაყვანისთვის და ზოგადად ყველანაირი სატრანსპორტო გადაზიდვებისთვის და ასე შემდეგ, ყველანაირი კუთხით, როგორც სატრანსპორტო სისტემა. სიმებიანი სატრანსპორტო სისტემები სხვადასხვა სახის ტრასაზე შეიძლება გაკეთდეს. ეს არის ასე ვთქვათ, სწორი, დრეკადი, ფერმისებური, აი ხა თქვენ ხედავთ სხვადასხვა სახეობას, როგორ სახეობის შეიძლება არსებობდეს აი სისტემები, როგორი არის რელსი, რომელზედაც დასრიალებს ეს ტრანსპორტი, ესეთი ორმაგი, როგორ გამოიყურება, თქვენ ამას ხედავთ ახლა სლაიდზე, ხო? ძალიან მარტივი არის, კონსტრუქციულად არის ძალიან მარტივი, ასაშენებლად და გასაკეთებლადაც არის მარტივი, როგორ ბევრად უფრო სწრაფად კეთდება. რა თქმა უნდა, ეს არის 21 საუკუნის ტექნოლოგიები და რობოტული სისტემები საწარმოებში და ასე შემდეგ, და რა თქმა უნდა, ეს არ არის სირთულესთან დაკავშირებული, თუმცა რამდენადაც არ არის, ასე ვთქვათ, მიწაზე, ადგილზე, სადაც გეოგრაფიულად ვიძახი, სადაც იქ არ უნდა მოჭრა კლდე, არ უნდა მოჭრა მწვანე საფარი, ტყე და არ უნდა განადგურო რაღაცა, ვთქვათ, ეს სამყარო, ხო? ბევრად უფრო მალე კეთდება მარტივად, თუ კი რა თქმა უნდა შეთანხმება სახელმწიფო სტრუქტურებთან არსებობს, იმიტომ რომ სატრანსპორტო სისტემები, რომელზედაც ახლა ჩვენ საუბრობთ, სიმებიანი სატრანსპორტო სისტემები, ეს არის, მეგობრებო, ინფრასტრუქტურული პროექტები, რომელიც აუცილებლად შესათანხმებელი არის სახელმწიფო სტრუქტურებთან, პირველ პირებთან. ეს არის ისეთი სისტემები, რომელიც კონკრეტულად პირველ პირებთან წყდება ეს საკითხები. ამას ჩვენ დაუბრუნდებით, რა თქმა უნდა. თქვენ ხედავთ ანატოლი ნიცკის, თავის ახალგაზრდობის წლებიდან მუშაობდა ამ პროექტზე. როგორც გითხარით, რამდენიმეჯერ იყო მცდელობა წამოწყების ამ პროექტის და რამდენჯერაც იყო მცდელობა, იმდენჯერ იყო ხელშეშლა და მან ეს ვერ განახორციელა, მაგრამ 2014 წელი მისთვის აღმოჩნდა ასეთი პერსპექტიული წელი, როდესაც მან დაიწყო ამ პროექტის განხორციელება და ჩვენ ყველანი დღეს, ვინც ვართ პარტნიორები, ვართ ასე ვთქვათ წარმომადგენლები ამ კომპანიის, ინვესტორები და პარტნიორები, ხო? პრობლემები, რომლის გამოც დაიწყო საერთოდ ზოგადად ეს საკითხები და ეს თემა, პირველი იყო ეკოლოგია, რომელზედაც ანატოლი უნიცკი ყოველთვის აკეთებს აქცენტს, მაგრამ ყველა ეს საკითხი კიდევ ერთხელ ჩამოთვალოთ, რომ გადატვირთულ სატრანსპორტო გზებს, მაგისტრალებს, ასევე უსაფრთხოების არარსებობას, დაბინძურებული გარემოს,
და ამდენი დანახარჯები ენერგიის, აი ეს ყველაფერი მეგობრებო, შეიძლება ერთი საკითხით აღმოიფხვრას. ეს არის სიმებიანი სატრანსპორტო სისტემების ტექნოლოგიები, რომელიც ამ პრობლემებს ჭრის ერთბაშად. არა ცალ-ცალკე, არამედ ერთბაშად ჭრის ამ სისტემების აშენება, მეგობრებო. სატრანსპორტო, აი ეს თვითონ კაბინები, უნიბუსები ქვიათ სახელად, ხო, ამას ყველაფერს ვიზუალურად გამოიყურებიან უნიკალურად. სხვადასხვა სახეობის არსებობს. ეს სისტემები ყველა არის დღესდღეობით რეალურად ფიზიკურად რომ ნახოთ, დანერგილი არის მარინა გორკაში, უკვე აშენებულია რამდენიმე სისტემა სხვადასხვა სახის, მაგალითად 6-კაციანი, 14-კაციანი, ეს არის გადაყვანი სამოქალაქო ტრანსპორტია, რომელიც აწარმოებს ადამიანების გადაყვანას და არა მარტო ადამიანების, არამედ აქ არის სატვირთო გადაზიდვების კონტეინერული ტიპის ისინი სისტემები, რომელსაც ახლა გაჩვენებთ მე თქვენ, როგორ გამოიყურება და რა თქმა უნდა ტვირთების გადაზიდვის შემთხვევაშიც კი არის ძალიან კომფორტული. სპეციალური პორტებიდან მაგალითად არსებობს ასეთი პროექტები, რომელშიც არის სპეციალური პორტები გაკეთებული. შიგ ზღვაშიც კი, რომ არ დაზიანდეს, ასე ვთქვათ, სანაპირო ზღვის ზონა და საფარი და აი ესეთი შიდა ზღვის შიდა ნაწილიდან, ესე იგი გაკეთებული პორტებითაც შესაძლებელია რომ ტვირთების გადაზიდვა მოხერხდეს. არსებობს ერთი პატარა საიდუმლო, თუმცა ეს არის მაინც საიდუმლო ამ პროექტის, ეს არის ვიტყვი რუსულად, რომ ეს არის მატორკალე სოფია. ეს არის მეგობრებო მთელი პრინციპი აი ამ სიმებიანი ტრანსპორტის მოძრაობის ტექნოლოგიების აი ეს პრინციპია, როდესაც ის თავისი რელსიდან არც ერთ შემთხვევაში არ გადავა, არ არსებობს მისი გადავარდნის ან დაჯახების რაიმე პრეცედენტი. ეს არის ყველაფერი სენსორული დისტანციურ მართვაზე და ამისი საშიშროება როგორც ასეთი არ არსებობს. მე მინდა ახლა ვილაპარაკო იმ პრიორიტეტებზე, რაც ამ ტრანსპორტს გააჩნია და აი ამ სქემაზე კარგად ყურადღებით თუ დააკვირდებით, მიხვდებით რომ ესე იგი კაპიტალური დანახარჯებით თუ დავიწყებთ, მინიმალურია კაპიტალური დანახარჯები, მწვანე ფერით არის აღნიშნული სიმებიანი ტრანსპორტი, მეგობრებო. და დანარჩენს თუ შევხედავთ საავტომობილოს დანახარჯები აქვს, მატარებელს, მეტროს, რკინიგზას და ასე შემდეგ, თქვენ დაინახავთ, რომ ყველაზე დაბალი კაპიტალური დანახარჯები აქვს სიმებიან სატრანსპორტო სისტემას, რომელსაც საუკუნოვანი გარანტია აქვს, 100-წლიანი გარანტიით არის დახასიათებული, როგორც სატრანსპორტო სისტემა, ასევე თავისი, ასე ვთქვათ, რელსი და ის სიმები, ის ტრასა, რომელზედაც მან უნდა იაროს, ხო? რაც შეეხება საექსპლუატაციო დანახარჯებს, მეგობრებო, ეს აქედან გამომდინარე ვიტყვი, რომ აქაც არის იგივე, ყველაზე დაბალი აქვს სიმებიანი ტრანსპორტის ტექნოლოგიურ ნაწილს, ხო? ასევე ენერგიის დანახარჯები, ჩვენ ამაზე უკვე ვილაპარაკეთ, მაგრამ ამ სქემებში ძალიან კარგად არის გამოსახული და თქვენ ხედავთ, რომ ენერგო დანახარჯები ყველაფერთან შედარებით არის ყველაზე დაბალი სიმებიან ტრანსპორტში. მგზავრების გამტარუნარიანობა არის შედარებული სხვა აეროპორტებს და სხვა სატრანსპორტო სისტემებს, აქვს მაქსიმალური აქვს სიმებიან სატრანსპორტო სისტემას დაბინძურების კუთხით, ეკოლოგიური კუთხით. ყველაზე დაბალია დაბინძურების ხარისხი სიმებიან სატრანსპორტო სისტემების, ყველაზე დაბალი, რაც არსებობს ყველაფერთან შედარებით. და რაც შეეხება უსაფრთხოებას, თითქმის ნულამდეა დაყვანილი, იმიტომ რომ ეს არის ისეთი სისტემა, რომელიც არანაირად არ მოხდება მისი, ასე ვთქვათ, ან დაჯახება, ან ავარია, ან გადავარდნა, ან რაღაც ამის მაგვარი, პირიქით, შეიძლება ბუნებრივი რაღაცა ეკოლოგიური მდგომარეობის გამო მოხდეს, ან მიწის ჩავარდნა, ან რაღაც ასეთი. აი ეს სიმები არ წყდება და შესაძლებელია, რომ თუნდაც ასეთი რაღაცა კატასტროფა მოხდეს, ეს სატრანსპორტო სისტემები არ გადავა არც სიმებიდან და თავისივე სიმზე დაკიდებული, თუნდაც ბოძები გამოეცალოს რამდენიმე, რომელ წერტილებშიც მყარად დგას ბოძები, ეს სიმი შენარჩუნებული იქნება, ის არ წყდება და სატრანსპორტო სისტემების, რა თქმა უნდა, სათანადოდ იქნება, ასე ვთქვათ, უზრუნველყოფილი უსაფრთხოება.
ამ მას მეგობრებო აქვს ძალიან დიდი მასალა ამ სატრანსპორტო სისტემებს. თქვენ შეგიძლიათ YouTube-ის არხზე მოიძიოთ ეს და აუცილებლად უყუროთ, ძალიან საინტერესო მასალებია და ასევე იუნიცკი ინჟინერ აი აქ დაბლა არის საიტი მითითებული, სადაც თქვენ შეგიძლიათ შეხვიდეთ და ნახოთ ანატოლი იუნიცკის ყველა ნაშრომები და ყველა ის სამუშაო ნაწილი, რომელიც მას აქვს. იქაც არის ძალიან საინტერესო ვიდეო ფილმები, რომელიც თქვენ შეგიძლიათ ასე ვთქვათ, დათვალიერებლად უყუროთ და ისე ამოვნოთ. აი ამ სლაიდზე გამოსახული არის იმ სახეობის იუნიბუსები, უნიკარები, რომელიც არის უკვე გამოშვებული, უკვე არის რეალურად აშენებული. თვითონ მადგას თქვენ ნახავთ მაგალითად დღეს რო გინდოდეთ წავზანდეთ ბელორუსიაში, მარინა გორკას ეკოტექნოპარკში, სადაც გაკეთდა და აშენდა საერთაშორისო მსოფლიო დონის სადემონსტრაციო საჩვენებელი საგამოფენო ნაწილი არის, ბუნებაში არსებობს ასეთი და ყველა დელეგაციები და დაინტერესებული პირები ჩადიან ამ ტერიტორიაზე და ადგილზე ნახულობენ, კონკრეტულად ჯდებიან ამ ტრანსპორტში, მოძრაობენ ამ ტრანსპორტით და ყველაფერს ნახულობენ ადგილზე. ასევე იმ სამგზავრო იუნიბუსების და იუნიკარების გარდა არსებობს სატვირთო წეღან თქვიმე აქ გადაზიდვების სისტემები, რომელიც ძალიან გამართლებულია, ძალიან მარტივია, ძალიან გამარტივებულია ზოგადად ტვირთების გადაზიდვებისათვის და ფიქრობ, რომ შეიძლება ეს ერთ-ერთი პირველი სატრანსპორტო ნაწილი გახდეს, ერთ-ერთი ყველაზე, რომელიც აქტუალურად აშენდება სხვადასხვა ქვეყნებისათვის, კონკრეტულად აი სატვირთო გადაზიდვების მიზნით გამოყენებული იქნას პირველ რიგში, ვიდრე სამგზავრო მიზნით. თუმცა ორივე შემთხვევა არის, ასე ვთქვათ, დღეს ძალიან მოთხოვნადი. ასევე ანატოლი იუნიცკის პროექტს აქვს უამრავი სერტიფიცირება მიღებული. დღესდღეობით უკვე ოფიციალურად არაბეთის ემირატებშიც აიღო ახალი სერტიფიცირების დოკუმენტი, რომელიც ითვალისწინებს იმას, რომ მისი აშენება სოფლიოს ნებისმიერ წერტილში, ნებისმიერ ეკოლოგიურ მდგომარეობაში, ნებისმიერ რელიეფის შემთხვევაში მას აშენების უფლება აქვს. ანატოლი იუნიცკის 2018 წლიდან აქვს უკვე საკუთარი ცენტრი, ბიზნეს ცენტრი ბელორუსიაში, მინსკში. ეს არის ძველი შენობა და ახალი შენობა კიდევ უფრო გაიზარდა საშტატო ერთეული და 11 სართულიანი შენობა აქვს. ასევე არის წარმოებები, სადაც მზადდება იუნიკარები და იუნიბუსები. რა თქმა უნდა, ეს წარმოება ძნელ-ნელა ძლიერდება და აღიჭურვა უკვე დიდ, ასე ვთქვათ, თანამედროვე ტექნოლოგიური აპარატურით, რობოტული ტიპი, სადაც მზადდება ეს ყველაფერი და მის კაპიტალში შედის ასევე მარინა გორკას ტერიტორია მთლიანად თავისი მეურნეობით, ეკოგომუსით, ამ სატრანსპორტო სისტემებით, ტბებით და სხვათა შორის აქ ეკოლოგიური გარემოს, ასე ვთქვათ, ლაბორატორიულ კვლევებისათვის არის შექმნილი ეკოლოგიური გარემო, სადაც არის წყალიც, სადაც თევზი მოყავთ, ეს ეკოგომუსიც ყველაფერი კეთდება და მოწმდება სპეციალურ ლაბორატორიაში, რომ მან დაადასტუროს ეკოლოგიურობა და ეს გარემო, რაც არის იქ შექმნილი, რომ ეს არის ნამდვილად ეკოპროექტი, რომელსაც მხარი უნდა დაუჭიროს, ჩემი აზრით და ანატოლი იუნიცკის აზრითაც ასე, თელმა მსოფლიომ და ასეც არის უკვე, მეგობრებო. არაბეთის ემირეროებში, კერძოდ სარჟას ტერიტორიაზე, ამერიკული უნივერსიტეტის ტერიტორიაზე კეთდება, მეგობრებო, უნიკალური სადემონსტრაციო ცენტრი და არა მარტო სადემონსტრაციო, არამედ უკვე რეალურ პროექტად არის წოდებული, სადაც თქვენ ხედავთ ახლა, ასე ვთქვათ, სლაიდებს ამ პროექტის, სადაც კეთდება და შენდება უკვე რეალური პროექტი. მან უკვე რამდენიმე კილომეტრი ჩაბარდა, ჩაიბარა, ასე ვთქვათ, ქვეყნის შეიხმა და აი ამ სარჟას ტერიტორიაზე ხდება დღეს ყველა სამუშაოები, რომელიც შეიძლება რომ სერტიფიცირების კუთხით და ნებართვების კუთხით გაკეთდეს. ამ ქვეყანაში სხვათა შორის არასოდეს ენანებათ თანხები იმისათვის, რომ ჩაიდოს ასეთ უნიკალურ ინოვაციებში და ასე შემდეგ და ეხლაც 2020-21-ის ექსპო ჩატარდება დუბაიში, იხსნება გამოფენა, საერთაშორისო გამოფენა და ეს იქნება ეკონომიკური ფორუმი, სადაც მსოფლიოს სხვადასხვა ქვეყნის წარმომადგენლები, ბიზნეს სფეროს წარმომადგენლები, სახელმწიფო სტრუქტურების წარმომადგენლები ჩავლენ ამ ადგილზე,
ამ საგამოფენო ნაწილში, სადაც ისინი იხილავენ ყველა ინოვაციურ პროექტებს, რომელიც დღეს მუშავდება და კეთდება მსოფლიო დონეზე, და მათ შორის ასე ვთქვათ ლიდერობს დღეს ჩვენი პროექტი, რომელიც დღეს ანატოლი უნიცკის უნიკალური სიმებიანი ტრანსპორტის ტექნოლოგიებს წარმოადგენს. Да, Саржас территориზე იქნება გადაადგილება ამ დელეგაციების, რომლებიც ჩავლენ გამოფენაზე და მონახულება ყველა იმ ობიექტისა, რომელიც არის დაწყებული, უკვე გაშვებული, ჩაბარებული, სერტიფიცირებული და ასე ვთქვათ, ნებართვა არის უკვე მიცემული, რომ ეს უნდა შესაძლებელია ძალიან მარტივად შეუკვეთოს სხვადასხვა ქვეყნებს. ამავე დროს მეგობრებო, ანატოლი უნიცკის გარდა ამ სატრანსპორტო სისტემის აქვს ეკოსახლების მშენებლობის პროექტები, ეს კიდევ ცალკე მიმართულება და ეკოგომუსის შემუშავების მეთოდი, რომელიც მას აქვს უკვე გაკეთებული თავის ეკოტექნოპარკის ტერიტორიაზე, ეს ეკოგომუსიც არსებობს მეგობრებო, რომელიც როგორც პროდუქტი ჩვენ შეიძლება ხვალდაზე მოგვიწიოს აი ამ პროდუქტებზე საუბარიც. თუმცა დღესდღეობით ჩვენ ამაზე არ საუბრობთ, თავს ვიკავებთ, გისახელებთ, რომ ეს არსებობს, ჩვენ თვითონ ვნახეთ და ამავე დროს არის პარალელურად პროექტები, რომელსაც 100%-ით, 100%-იანი განხორციელების ასე ვთქვათ პერსპექტივა აქვს და გადაწყვეტილება აქვს უკვე მიღებული, რომ უნდა აშენდეს და გაკეთდეს ეკოქალაქები, ჭკვიანი ქალაქები, თავისი ამას ქვია ხაზოვან ქალაქებს ეძახიან. აი ამ ხაზოვან ქალაქ ლინიენი გარადა ხორუსვათ ასე არის. ამ ხაზოვან ქალაქებში მეგობრებო არის უნიკალური საშუალება, რომ ესე იგი უნიკალური საშუალება, რომ ახალი ეკოქალაქები და რეგიონები აშენდეს და გაკეთდეს. სხვათა შორის სატრანსპორტო სისტემების სიახლეებს და სატრანსპორტო სისტემებს ახლავს ის, რომ სადაც გაკეთდება სატრანსპორტო ეს სისტემები, იქ ახალი ქალაქები იბადება და ასე ვთქვათ შენდება. სწორედ ეს არის ახალი, ეს არის პრინციპი ახალი ქალაქების განვითარების, რომ აშენდეს და გაკეთდეს ახალი ქალაქები, განვითარდეს ქალაქები, გაფართოვდეს და რაც ყველაზე მთავარია, მისი ეკოლოგიური მდგომარეობა იყოს, ასე ვთქვათ, ეკოლოგიური მდგომარეობა იყოს გათვალ. ამოვარდა ყველა და ჩართერა. ხო, ესე იგი, ახლა ჩვენ მეგობრებო გადავიდეთ შემდეგ საკითხზე. ეს არის მეგობრებო, რა არის შემოთავაზება კომპანიისა, რომელიც სთავაზობს დღეს ინვესტორებს საინტერესო წინადადებებს. რა არის ეს? ესე იგი, ანატოლი უნიცკი, როდესაც 2014 წლიდან გადაწყვეტილება მიიღო, რომ თავისი წილის 32% გაყიდულიყო, რომ ამ თანხებზე, ამ შემოსულ ფინანსურ რესურსზე ყოფილიყო, ასე ვთქვათ, ამ ფინანსურ რესურსებზე აშენებულიყო და გაკეთებულიყო ის ყველაფერი, რაც იყო დაგეგმილი ეკოტექნოპარკიდან დაწყებული დღევანდელი აი ამ აშენებული სისტემებით დამთავრებული, ხო? და შემდეგ უკვე კერძო პროექტებზე გადასულიყო. აი ეს მიზანი, რომელიც 2014 წლიდან უნდა განხორციელებულიყო, ეს მიზანი მეგობრებო ითვალისწინებდა 15 ეტაპად დაყოფას ამ პროექტის, 15 ეტაპად. 2014-დან 2020 წლის ჩათვლით იყო გათვალისწინებული. დღეს მოგიხსენებათ, რომ არის 2021 წელი და სწორედაც ჩვენ ვართ ახლა მე-14 ეტაპზე, დაგვრჩა სულ ერთი ეტაპი. ეს მე-15 ეტაპი ყველაზე მნიშვნელოვანი ეტაპი არის ამ პროექტების განვითარებისა. როდესაც დაიწყეს 2014 წელს Skyward Community, არის მაშინ იყო Skyway Capital-ი, აი ამ პროექტმა დაიწყო მუშაობა, მიდიოდა აქტიურად, ასე ვთქვათ, სააქციო პაკეტების გაყიდვაზე მუშაობდა ეს პლატფორმა. ყველა ეტაპს ჰქონდა განსაზღვრული რაოდენობა აქციებისა. ყველა ეტაპს ჰქონდა ეს განსაზღვრული რაოდენობა, ვერაფრით ვერ შეისყიდი და მაგალითად პიროვნულად
ან რომელიმე ქვეყანა ან რომელიმე პიროვნება ერთიანად ამ 32%-ს. ამის საშუალება არ ჰქონდა არავის არასდროს, იმიტომ რომ ეს იყო პრინციპულად გადაწყვეტილი, რომ რაც შეიძლება მეტად გაშლილიყო მსოფლიო დონეზე ამ აქციების გაყიდვა, რომ არ მომხდარიყო ერთ პიროვნულად ვინმეს ხელში გადასვლა ამ აქციებისა. ეს რომ არ მომხდარიყო და თქვენ როგორც ხედავთ ახლა აი ამ სლაიდიდან, ფაქტიურად დღეს 2020 წელს მე-15 ეტაპიდან განხორციელებულიყო, თუმცა დღეს გვაქვს ესეთი უნიკალური სიტუაცია, მინდა გითხრათ, რომ დღეს რეალური პროექტები ხორციელდება, დღეს მიმდინარეობს არაბეთის საიმერეებში, კერძოდ სარჟაში, ამ პროექტის მშენებლობა და პარალელურ რეჟიმში ჩვენ გვაქვს პლატფორმა, სადაც შეიძლება ადამიანმა აი ამ რეალური უნიკალური სატრანსპორტო ინდუსტრიის ახალი ტექნოლოგიების თანამონაწილე გახდეს. და ამის საშუალება დღეს ეძლევა ნებისმიერ ინვესტორს, რომელიც გადაწყვეტილებას მიიღებს, რომ შემოვიდეს პროექტში და შეიძინოს რომელიმე, ასე ვთქვათ, სააქციო პაკეტი, რომელიც გეთავაზება დღეს თქვენ პლატფორმაზე. ამისათვის არის საჭირო, მეგობრებო, და ეს არის აუცილებელი პირობა, რომ პიროვნება, რომელიც არის დაინტერესებული, ასე ვთქვათ, აი ამ ჩვენი სააქციო პაკეტებით, სატრანსპორტო ახალ სფეროს თანამონაწილეობა რომ მიიღოს ამ ტექნოლოგიებში, ის აუცილებლად უნდა დარეგისტრირდეს. თუ კი ჩვენი სტუმრებიდან მიიღებთ მაგალითად თქვენ სპეციალურ რეფერალურ ბმულს, ამ ბმულის მეშვეობით უნდა გააკეთოთ რეგისტრაცია. რატომ? იმიტომ რომ ის ადამიანები, ვინც არიან რეგისტრირებული ამ პლატფორმაზე, რეგისტრაცია არავის არაფერში არ ავალდებულებს, მათ აქვთ წვდომა სწორედ აი ამ სააქციო პაკეტებთან, რომლის არჩევანის უკვე თქვენზეა, რა თქმა უნდა, დამოკიდებული. ძალიან ძნელი იქნება ზეპირსიტყვიერად ყველათ რომ ეს თქვენ ვინმესგან მოიშინოთ, თქვენ ეს უნდა ნახოთ ვიზუალურად, თქვენ უნდა ნახოთ ამ პლატფორმაზე არა მარტო პაკეტობრივი და რაოდენობრივი აქციების ღირებულება, რა პირობები არა განმადებებია, თქვათ, ხუთიანი განმადებების სისტემაც არსებობს, როგორი პირობები აქვს ამ განმადების სისტემას, ამის იქეთ კიდევ არის საბონუსე სისტემა, ამის იქეთ არის სააქციო სისტემა, რომელიც საშუალებას აძლევს ადამიანს გააჩნია როგორ დარეგისტრირდება, როგორ ვარიანტს აირჩევს, თქვათ, რომ შეისყიდოს პაკეტები, თუ არის, თქვათ, 2 გადახდა, თუ არის 1-იანი გადახდა, როგორი პირობები. მოკლედ ჩვენ ახლა დაწრულებით ამ პირობებზე დღეს ვერ ვისაუბრებთ, მაგრამ სწორედ აქედან გამომდინარე რჩევას გაძლევთ, რომ თვითონ ჩვენმა სტუმარმა გადაწყვეტილება მიიღოს, რომ გააკეთოთ რეგისტრაცია პლატფორმაზე, იმიტომ რომ აი ამ ყველა ინფორმაციას თქვენ გაეცნოთ. რა თქმა უნდა, ამ სპეციალურ ბულს, რეფერალურ ბულის მოწოდება სჭირდება თქვენი ნაცნობი ახლობელი, ვინც თქვენ აქ დაგპატიჟეთ, ის ადამიანი თქვენ მოგაწოდებთ, ესე იგი სპეციალურ ბულს, ამას რეფერალური ბული ქვია, პარტნიორული პროგრამა აქვს, რა თქმა უნდა, ამ პლატფორმას, და თქვენ რეგისტრაციის შემდეგ უკვე დაიწყება პრეზენტაციით თქვენ საიტზე, ასე ვთქვათ, პატარა ექსკურსია, ამ პატარა პრეზენტაციის შემდეგ გადადიხართ თქვენ და უკვე როცა ადასტურებთ, რომ თქვენ ეს პრეზენტაცია მოისმინეთ თავიდან ბოლომდე, ყველაფერი წაიკითხეთ, მოისმინეთ, უკვე გადადიხართ და გეხსნებათ მენიუში ყველა ის განყოფილება, რომელიც გაკავშირებთ თქვენ საინვესტიციო, ასე ვთქვათ, პაკეტებთან. ამავე დროს გაკავშირებთ იმ ნაწილში მენიუში, რომელშიც არის პარტნიორული პროგრამა და სადაც თქვენ რეალურად დაინახავთ, რომ პარტნიორული პროგრამა შემოსავლის საშუალებას გაძლევთ მანამდე, სანამ თქვენ აი ამ აქციებიდან დივიდენდებს მიიღებთ, ხო? რას იღებს მაგალითად, ესე დავასახელოთ, ხო? რას იღებს ადამიანი, როდესაც ხდება პარტნიორი, როდესაც ხდება ინვესტორი ამ კომპანიის Kyworth Community-ს დღესდღეობით, ხო? ესე იგი, პირველი, რასაც თქვათ, ეს სააქციო პაკეტი მოგცემთ, ეს არის აქციების რაოდენობა, სადაც თითო აქციის ნომინალური ღირებულება იქნება $1 ტოლფასი, მაშინ იქნება ეს აქციები უკვე ბირჟაზე და ეს პერიოდი ძალიან ახლოს არის და გვიახლოვდება, ხო? ესე იგი, ამ რაოდენობის აქციებით თქვენ შეგიძლიათ საერთოდ არ მოკიდოთ ხელი, შეინახოთ და გავა რაღაცა პერიოდი და თქვენ დივიდენდების სახით აიღებთ და ეს იქნება ძალიან სოლიდური შემოსავალი, მინდა გითხრათ, იმიტომ რომ დღეს პაკეტობრივი გაყიდვები არის ამ აქციების, თქვენ უყურებთ, რა არის პაკეტები და ამ პაკეტებში წარმოიდგინეთ, რომ ერთი აქცია, ერთი ცალი აქცია $1
ტოლფასი რომ იქნება და ეს მალე იქნება, ამ შემთხვევაში უკვე ბირჟაზე იქნება ეს აქციები, ხო, ამ სადასაბო სისტემების აქციები. მეორე რაც შეგძლიათ გააკეთოთ, რომ თუ გექნებათ სოლიდური რაოდენობა და იქნება გამოცხადებული მაგალითად რომელიმე მიზნობრივი პროექტი, სადაც შეუძლია რომ ადამიანმა მიიღოს მონაწილეობა ინვესტორმა თავისი პაკეტით, მაშინ აი ეს თქვენი სოლიდური რაოდენობა რაც იქნება გამოცხადებული მაგალითად სასტარტო პაკეტი. თქვათ დაიგეგმ რაიმე მიზნობრივი პროექტი, არის თქვათ რამდენიმე მილიონის და აქედან გამოცხადდა რომ სასტარტო პაკეტით ამის და ამის შეგძლიათ მიიღოს მონაწილეობა. ესე იგი თქვენ შეგძლიათ გახდეთ თანამფლობელი იმ კონკრეტულად იმ მიზნობრივი პროექტის თქვენი სააქციო პაკეტით, თუ კი თქვენ ეს რაოდენობა ხელში გექნებათ, ხო? ეს მეორე და მესამე ის, რომ შეგიძლიათ თქვენ სააქციო პაკეტი, როგორც კი გავა ბირჟაზე კომპანია, ბირჟაზე გაყიდოთ რა თქმა უნდა იმ თანხაში და იმ კურსით, როგორც თქვენ გაწყობთ და როცა გინდათ მაშინ გაყიდოთ, ხომ? ეს კიდევ ერთი რას ისარგებლებს ადამიანი და ყველაზე საინტერესო რაც აქვს ამ პროექტს მეგობრებო, ეს არის პარტნიორული პროგრამა, რომელიც საშუალებას აძლევს თვითონ ინვესტორს მოზიდული ინვესტიციების თანხის 15% გადაგიხადოთ კომპანიამ. ამ დამსახურებულად გადაგიხადოთ საშუალო პროცენტი, ქვია ამას მეგობრებო. ეს სხვათაშორის ანატოლი უნიცკი დააწესა 2014 წელს გადაწყვეტილება მიიღო კომპანიამ, რომ ასეთი მეთოდით ემუშავა, რომ უფრო სწრაფად განვითარებულიყო და უფრო პროფესიონალურად გაყიდულიყო ეს 32%, რომელიც ჰქონდა დაგეგმილი ანატოლი უნიცკის. ეხლა ვართ მეგობრებო, მოგახსენეთ და კიდე გავიმეორებ მე-15 ეტაპის ზღვარზე, უკვე რომ გადავდივართ მე-15 ეტაპზე და ძალიან საინტერესოა, რომ აი ეს ბოლო ეტაპი გამოიყენოს ყველა ადამიანმა, ვინც კი ამ პროექტის შესახებ იცის, ხო? აქციების შეძენის შემდეგ, როდესაც გამადებას გააფორმებთ ან თლიანად ერთიანად გადახდას გააკეთებთ, მოგივათ ხელშეკრულება, რომელიც უნდა დადასტუროთ და ამ დადასტურების ხელშეკრულების დადასტურების შედეგი ის არის, რომ თქვენი აქციები მიდის ინგლისის რესტის რეგისტრაციაში, ამას დაჭირდება 2-3 კვირა და ამ რეგისტრაციის შემდეგ ჩამოგივათ ორიგინალი. ეს არის ოქროს ბეჭდით ანატოლი იუნიცის ხელმოწერით, ეს არის ორიგინალი იმ ფასიანი ქაღალდისა, იმ საინვესტიციო პროცენტული მაჩვენებლები აგერ არის დაწერილი, ესე იგი, და აი ესეთი სახი თქვენ შეგიძლია დაზღვევით პოსტით გამოიძახოთ და მოგივიდეთ ბინაზე თქვენი ის პაკეტი სააქციო ქაღალდის, ესე ვთქვათ, ვიზუალურად აი ასე გამოიყურება, ხო? თუმცა თავარი დოკუმენტი პირადად მოგივათ ელექტრონულ ფოსტაზე, რითიც იქნებით დარეგისტრირებული და ის იქნება თავარი რეესტრის ამონაწერი. ესეც რა თქმა უნდა თავარი დოკუმენტია, ვიზუალურადაც ძალიან ლამაზია და ასე გამოიყურება. Ну, ფაქტურად ეს არის თქვენი დამადასტურებელი დოკუმენტი, რომ თქვენ გაქვს შეძენილი რაღაცა რაოდენობის აქციები კონკრეტულ, ასე ვთქვათ, სატრანსპორტო სისტემა, რასაც ქვია სიმებიანი ტრანსპორტის ტექნოლოგიების აქციები, ხო? ეს არის ძალიან ძვირფასი კაპიტალი, მინდა გითხრათ, მიულოცო ვინც დღეს არის აქციონერი და ინვესტორი ამ კომპანიის, იმიტომ რომ ძალიან ახლოს არის ჩვენი წარმატება და გამარჯვება და ვინც ჯერ არ არის მეგობრებო ინვესტორი და ახლა შემოგვიერთდება, რა თქმა უნდა, მათ უფრო საინტერესო პერსპექტიული, ასე ვთქვათ, მდგომარეობა აქვთ, იმიტომ რომ დიდად განსხვავდება დღევანდელი მოსული ადამიანი 2014 წელში მოსული ინვესტორისგან, იმიტომ რომ მათი მოლოდინის რეჟიმი იყო 7 წელი და თქვენი მოლოდინის რეჟიმი შეიძლება იყოს 1 წელი ან წელიწად ნახევარი, ხო? ასე რომ მე ყველას თქვენ გისურვებთ, რომ ეს გადაწყვეტილება მიიღოთ. ეხლა დარჩა მხოლოდ ერთი ეტაპი, წინ გვაქვს არაბეთის ემირატებში სოფლიო დონის ეკონომიკის ფორუმი, გამოფენა, სადაც თავარი პირები, რომლებიც სახელმწიფოებში მართავენ მთავრობებს, სამინისტროებს და ასე შემდეგ, აი ეს თავარი ფიგურები ყველა იქნება ჩასული ამ საგამოფენო ცენტრში, სადაც არჟაში მოინახულებენ ამ სატრანსპორტო სისტემების, ასე ვთქვათ, რეალურ პროექტებს, რაც განხორციელდა და ხორციელდება ახლა, შეეხებიან ამას ყველაფერს, ჩაჯდებიან, დაინახავენ, შეისწავლიან, ასე ვთქვათ, და მიიღებენ გადაწყვეტილებას ის ქვეყნები, რომლებიც
ასე ვთქვათ, ხვალინდელი დღისთვის აზროვნებენ ასე, რომ ხვალინდელი დღეს შექმნან უფრო ლამაზი, უკეთესი და ზოგადად პლანეტაზეც არიან პიროვნებები, არიან ქვეყნები, რომელსაც მიყავთ ასე ვთქვათ, წინამძღოლობენ სხვადასხვა ქვეყნებს და ისინი ნამდვილად გამოირჩევიან ამ კუთხით. ერთ-ერთი ეს არის არაბეთი და რომელი იქნება შემდეგი ქვეყანა, ალბათ ძალიან მალე გავიგებთ. და თქვენ თვითონ დარწმუნდებით, რომ დღეს შეძენილია ეს აქციო პაკეტები, მეგობრებო, არის ძალიან სარფიანი მომენტი, არის ნათქვამი საჭირო დრო, საჭირო ადგილას იყოს ადამიანი, რომ მას ასე ვთქვათ, გაუმართლოს და წარმატებას მიაღწიოს. და მე ვფიქრობ, რომ დღეს ჩვენი პლატფორმა Skyward Community არის სწორედ ისეთი ადგილი, სადაც ადამიანი მოვა და სულ მოკლე ხანში და მოკლე დროში ძალიან დიდ მოგებას მიიღებს ამ კომპანიისგან. აი, ეს მინდა გისურვოთ ყველას, რომ დარეგისტრირდეთ, კარგად შეისწავლოთ და შემდეგ უკვე, რა თქმა უნდა, საინვესტიციო პაკეტები გადაწყვეტოთ. რეგისტრაცია არავის არავალდებულებს, მაგრამ არის წვდომა ნამდვილად ყველასთვის, თუ კი დაუკავშირდებით თქვენს მომწოებს. დღევანდელი პრეზენტაცია მინდა დავასრულო ამით და დაგემშვიდობოთ მომავალ შეხვედრამდე. დიდი მადლობა, ვინც დღეს ჩემთან ერთად იყავით. კარგად ბრძანდებით.